რა შეიძენ TL გრუპის სადგომზე 20,000 დოლარად? ეს არის 2017 წლის Volvo XC90, 92000 კილომეტრი ორიგინალი გარბენით. ავტომობილს აქვს 2.0 ტურბო ბენზინის ძრავი და 8 სიჩქარიანი კლასიკური ავტომატური გადაცემა თეკოლობი. ავტომობილი ჩამოსულია მინიმალური დაზიანებით. ავტომობილი ჩამოსულია მინიმალური დაზიანებით, შეცვლილია მხოლოდ წინა მარჯვენა კარი და მეტი არაფერი. ავტომობილს აქვს საკმაოდ გამძლე ძრავი და გადაცემათა კოლოფი და რაც მთავარია, ძალიან კარგია გამავლობის კუთხით. ამ ავტომობილის წვა ქალაქში შეადგენს დაახლოებით 13 ლიტრს. ყველაზე განსხვავებული წინა მხარე და წინა პარკინგ კონტროლი. Honda CR-V-ს მსგავსი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. ჭკვიანი გასაღები ოთხივე კარზე. უკანა სავარძლების გათბობა, შენი პირადი კლიმატ-კონტროლი, ულამაზესი პანორამა და ჭიქის ჩასადები. ცოტათი პატარა ადგილი მესამე რიგში, მაგრამ სამაგიეროდ გაქვთ ჭიქის ჩასადები. ელექტროსავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება მექანიკურად. წინა სავარძლების გათბობა, საჭის გათბობა და 360 კამერა. ეს იყო 2017 წლის Volvo XC90 TL-ის სადგომიდან 92000 კილომეტრი ორიგინალი გარბენით, მინიმალური დაზიანებით და ფასი კი 20,000 დოლარი.